גם הכיל את הלילי גיסק את חבי, חל שקרו לבבי, שואני סבא לומדו דלגציס, מומה אבל סבא לומדו דלגציס, תאו בזה כבוטבי, כדאו רמדני מסמו שאו סק איתכי, צהליין קונסולוקציוגות שגרדה, אז דומה, דאי מה, ירד את מרו וסתאו שדומרס, עם קומיטטיס, עם אדי מקסרום, שואני, תנם שלו בא, עשה קונסולוקציוג איתכי בשם. საერთაშორისო ორგანიზაციებში საქართველოს პარლამენტის დელეგაციის კვოტების განსაზრა უმცირესობასა და უმრავლესობას შორის არანაირი პრობლემატური საკითხი არ იყო, გამომდინარე იქიდან რომ ძველი პარლამენტის მუშაობის პრინციპს დავეფუძნეთ, მე ფიქრობ საკმაოდ სამართლიანია მაშინ როდესაც 10-კაციან დელეგაციაში 6 უმრავლესობაა და 4 უმცირესობა, ისე როგორც 5-კაციაში 3-2-ზეა. ასევე იყო რამოდენიმე საერთაშორისო შეთანხმებაზე და ხელშეკრულებაზე საუბარი, მათ შორის ისრაელსა და საქართველოს შორის აღერო მიმოსვლა, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის, ისე როგორც ყარსი ახალქალაქის ძირშევლობასთან დაკავშირებით. ჩამონათვალე დელეგაციებს, რომელიც იქნება საქართველოს პარლამენტის ფარგლებში, ანუ გაგრძელდება ეს საქმიანობა, მაგალითად ევროპის საბჭოს პარლამენტო ასამბლეა, ნატოს პარლამენტო ასამბლეა, ევუთოს საპარლამენტო და ასამბლეა და ასე შემდეგ. ასევე იყო რამოდენიმე ხელშეკრულებაზე საუბარი, მაგალითად ხელშეკრულება საჰაერო მიმართულებით ისრაელთან და ისრაელსა და საქართველოს შორის, ხდება სრული დერეგულირება, რაც ძალიან კარგია. ასევე სხვადასხვა ეკონომიკური ხელშეკრულება ბაქოს ყარსის სატრანსპორტო კვიტთან დაკავშირებით, ასევე იყო საუბარი ამერიკის და საქართველოს შორის ხელშეკრულების მიმართულებით.